ახალგაზრდული ოლიმპიადის ფარგლებში მუნიციპალიტეტებში საჯარო სკოლებს შორის შეჯიბრი სპორტის 4 სახეობაში: ხალბურთში, კალათბურთში, მხიარულ სტარტებსა და სირბილში მიმდინარეობდა. დღეს კი ფოთში შეჯიბრი ბილი ფეხბურთშიც მოეწყო. ერთ მეორე სკოლა არაერთხელ მონაწილეობს შეჯიბრებებში, ახლა იმართება სკოლბურთი ფეხბურთში, რომელშიც ისევე მეორე სკოლა იღებს მონაწილეობას. დიდი იმედები რა თქმა უნდა დიდია, მაგრამ წინ როგორი შედეგი იქნება ეს არავინ არ იცის. მეთქმე სკოლამ დიდი წარმატებებით გაიარა, მაგალითად ნებისმიერი სხვა სკოლბურთის შეჯიბრებები. გავიმარჯვეთ. მე ძლიერ ოსნობაში გეზნეში იყო ძირითადად სლერმეტოქები, მაგრამ აი გამჭირები ნავათიშები ავიდა, მომზადებული ვიყავ ისუს ჩემს მასწავლებელთან ერთად მომზადებული და ასწავალე ჩემი სკოლა ვასახელე და სადღე დღევანდელი ეს დღევანდელი ტურნირისთვის ჩემი სკოლა სულ ზარტყოვნაში არის. დღეს ჩემი ფეხბურთელი ბიჭები დიდი შემართებით მოვიდნენ აქ მზადარიან მოგებისათვის. ნახოთ, ბურთი მრგვალია, რას მოგვიტანს დღევანდელი დღე. სადაც მონაწილეობას ფოთის 12 სკოლა ღებულობდა. საპრიზო ადგილებზე გასული გუნდები მონაწილეობას რეგიონალურ პირველობაზე მიიღებენ.